სალამი, მოგესალმებით ყველას. მე მინდა მოგახსენოთ ერთი ადამიანის შესახებ, რომელმაც კაცობას და ფეხბურთელობას თავი გაანება და ბოზობა დაიწყო. ეს ადამიანი არის ბექა გოცირიძე. რამდენადაც კარგი ფეხბურთელი იყო საქართველოს პირობაზე, იმდენად ცუდი ადამიანი გაიჩითა რა. არ ვიცი როგორ მოხვდა ამერიკაში ფეხბურთელის კარიერის დასრულების შემდეგ და აი ზუსტად იქ დაიწყო ბოზობა ადამიანმა რა. უშვერი სიტყვებით გალანძღვა ადამიანების ვიდეოებით ვირტუალურ სივრცეში. შემდეგ იქედან რატომ წამოვიდა, არ ვიცი, ჭორის დონეზე რაღაცები ვიცი, მაგრამ კაცი ვარ და არა ვყვები ამ ჭორაობას. საქართველოში უკვე პროფესიონალი ტიტუშკობა დაიწყო, ხელისუფლებას შეეტენა და ხალხის ციხეში დაჭერინებით არის დაკავებული. ხო და ჩემო ბექა, მოდი ისევ ბოზობას თავი გაანებე და კაცობა დაიწყე. თუ პირადად შეხვედრის შეგეშინდება ჩემთან, მზათა ვარ, სადაც აი შენ TikTok-ზე რო ბლატაობ, იგივე TikTok პლატფორმაზე გედებატო ეგრეთ წოდებულ ლაივში. რავი, ველოდები შენ პასუხს, ეხა მოგთაგავ და კიდევ ერთხელ გირჩევ, რომ ბოზობას შეეშვა და კაცობას მიაწვე.